Emigrantta ჯგუფმა ბელგიიდან, შვეიცარიიდან, საფრანგეთიდან საერთაშორისო ფონდის დაფუძნების გადაწყვეტილება მიიღო, რომელიც უმოკლეს დროში შეეცდება საერთაშორისო და ქართული კანონმდებლობის სრული დაცვით, უცხოეთში მცხოვრები საქართველოს მოქალაქეების ხელმოქმედებას კოორდინირება გაუგეთოს. საინიციატივო ჯგუფმა ფონდის დაფუძნება ჭაბუა ამირეჯიბის მოწოდების შემდეგ გადაწყვიტა. უცხოეთიდან საქველმოქმედო ფონდი გაჭირვებაში ჩავარდნილ თანამოქალაქეებს დაეხმარება. ფონდის მიზანია ყადაღადადებული და აუქციონზე გატანილი ბინების გამოსყიდვა და მეპატრონეებისთვის დაბრუნება. ჩვენ ყველანაირ კანონის ჩარჩოებში ვაფუძნებთ რამ ასოციაციას, შევეცდებით ასევე ევროპული და საქართველოს კანონმდებლობის დაცვით კოორდინირება გაუკეთოთ ამ ქველმოქმედ ადამიანთა თუ ორგანიზაციათა ქმედებებს და შევეცადოთ, შეუმსუბუქოთ ჩვენ რიგით მოქალაქეებს, ჩვენ ხელისუფლებისაგან დაჩაგრულ მოქალაქეებს ცხოვრება. ჩვენი ფონდი მოწოდებული იქნება იმ სახლები იქნება თუ თქვათ ნებისმიერი ქონება, რომელიც არის დაყალაღებული და გატანილი აუქციონზე, რომ იქნას ეს გამოსყიდული და დაბრუნებული იქნას მის მფლობელს. ჩვენ ვეხმაურებით ბატონ ჭაბუა ამირეჯიბის განცხადებას წერილს, რომელიც მიმართავდა ქართველ ემიგრანტებს.